მოგესალმებით, ვირფასო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ძალიან ბევრი რამ დაგვირჩა სათქმელი აი ამ კვირიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ მოხდა ჩვენს გარშემო აი ამ შაბათკვირას, სანამ ეთერში არ ვიქნებოდით. კარგად მოგეხსენებათ, დაიწყო ოლიმპიადა, სამწუხაროდ ჯერჯერობით საქართველო არის მედლის გარეშე. თუმცა იმეც ვიტოვებთ, რომ შემდგომში ეს სიტუაცია გამოსწორდება, როგორც აი ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები იყო და ჩვენ დიდი გულმოდგინებით უყურებდით ჩვენ ფეხბურთელების გამოსვლას, ისე არის გარკვეული ყურადღება, მით უმეტეს პოლიტიკური პროცესები ასე თუ ისე ცოტათი მინელების რეჟიმშია. ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი მსოფლიოს ყურადღება იყო მიპყრობილი აი ამ ოლიმპიადისკენ და შეგვძრა იმან, რაც ჩვენ ვიხილეთ. შეგვძრა იმან, რომ ესე იგი, რაც ეხლა საფრანგეთში მოხდა, ეს იყო ქრისტიანების უფლებების შელახვა. ნოვაკ ჯოკოვიჩმა, სახელგანთულმა სერბმა ჩოგბურთელმა აი ამ დღეებში, როდესაც პირველი თამაში მოიგო, ჯვარი აჩვენა აი ამ ტურნირის ორგანიზატორებს იმის საპასუხოდ, რაც მათ გააკეთეს. არ ვიცი, მართლაც ევროპული ღირებულებები თუ ის არის, რომ საიდუმლო სერობა უნდა შეურაცხო, ის თუ არის, რომ ტრანსგენდერების შოუთაქციო ოლიმპიადის ჩვენება, ეს არის კატასტროფა. ეხლა მე მინდა შემოგთავაზოთ რამდენიმე ფრაგმენტი აი ამ ოლიმპიადის გახსნიდან და თქვენ თავადაც ნახავთ. აი ეხლა უყურებ თქვენ გახსნის აი ამ ცერემონიას. აი ეს პიროვნება, რომელიც არის ტრანსგენდერი, იქ უკან ხედავთ პიროვნებებს, რომლებიც არიან პირდაპირ დაკავშირებული აი ტრანსგენდერ. ერთ სასქესო ორგანო უჩანს, აი ხა ხედავთ თქვენ აი პიროვნებას, საერთოდ სასქესო ორგანო უჩანს. ეს არის რაღაც კატასტროფა, მეგობრებო. მთელი მსოფლიო შეშფოთებულია, თავად კათოლიკეებიც, იქაური და ყველა ეკლესიები და პოლიტიკოსები და არ ვიცი, ნახეთ რა არის. ესე იგი, მე არ ვიცი, ეხლა ეს ტრიპტის შოუ მოაწყვეს ამათმა თუ რა არის და საიდუმლო სერობაც რო ესე იგი დაამახინჯეს და თან კიდე მე გააქრეს ეს გარკვეული აი ეს მათი აი ეს წარმოდგენა გაქრა ეთერიდან, იმიტომ რომ იმხელა აჟიოტაჟი გამოიწვია. აი რაში დახარჯეს ფული ფრანგებმა? ჯერ რაღაცა უგუანო ის იყო რაღაცა წარმოდგენა, ესე იგი დინარეში მიცურავდნენ ეს სპორტსმენები, მებზე, კატარებზე, დავებზე, აი რაღაცა ისეთ სულელური წარმოდგენა იყო. მე კიდე აი რელიგიური გზნობების შერაცხვა, ხა მე მაინტერესებს, ხა მუსლიმებისთვის რომ ეს შეურაცხყოფა მიეყენებინათ, შეიძლება იქ ტერაქტი ტერაქტზე მომხდარიყო. კარგად გვახსოვს შარლი ებდოს ნეში რაც გააკეთეს, როდესაც ჩარლი ებდოს ესეთმა გამოცემამ, იქ მუჰამედის კარიკატურა დახატა შეურაცხყოფელ ფორმებში და დავინახეთ რაც მოხდა, რომ ააფეთქეს ის რედაქცია. ძალადობის წინააღმდეგი ვართ რა თქმა უნდა, მაგრამ ის რასაც ვეღარ უბედავენ ისინი მუსლიმებს, ესე იგი ეს ჩვენი რწმენა, ქრისტიანობა უნდა იყოს ფეხქვეშ გათელილი ამათ მიერ და ამას ვხედავთ ყოველ დღიურად უკვე. ეს სამარცხინო მაკრონი, რომელიც კაცია თუ ტრანსგენდერია კიდე გასარკვევია, აი ესეთ რაღაცებს აკეთებს. საშინელება ხდება. ეს არის კატასტროფა, მეგობრებო, და მე ვიღაცები იტყვიან, რომ აი რა სერჩით კამს იმას რამე სექსუალურ უმცირესობას. ჩვენ რას ვერჩით? თვითონ რას გვერჩიან? ესე იგი, მე არ ვიცი, ხა თუ სექსუალურ უმცირესობები თავიანთი უფლებებისთვის ფიქრობენ, რომ უფლებები იქნებიან დაცული, რაშუაში აქ ქრისტიანის რელიგიური ცნობების შებღალვა. კი, მაგრამ თუ კი მათი უფლებების დაცვა გადის იმაზე, რომ ჩვენი გზნობები უნდა შეურაცხონ, ეს აღარ ყოფილა რაღაცა ლიბერალური დღის წესრიგი იმ მიმართულებით, რომ შეიბღალოს ჩვენი უფლებები და ამას ჩვენ შევხვდეთ ისე, რომ აი აფერი არ ვთქვა. მე კიდე ახლა ტურნირის ორგანიზატორებსაც მინდა ვთქვა, ესე იგი კატასტროფულ პირობებში არის სპორტსმენები. ესე იგი მუყაოს რაღაცა თუ რაღაც კარდონის საწოლები არის, ის არ არის, კონდიცირება არ არის. აი გაჩვენებთ ახლა აი მაგალითად ერთ-ერთი დელეგაციის წარმომადგენლის სულ მას რაღაც გარკვეულ
ნომერ, სადაც როგორი პირობები არის, შეხედეთ, ესე იგი, აი, ტოლვილები, დევნილების ჩასახლების ისგეგონება რაღაცა ობიექტი. ეხა შეიძლება აქ ოლიმპიადაზე ადამიანმა მოემზადოს რაღაცა მიერთებული ლოგინები, კარდონის ლოგინები. ეხა წარმოგიდგენია თქვენ, აი აქ როგორ შეიძლება ადამიანმა რაღაცა სრულყოფილად თან ვენტილატორი უდგათ და არა კონდიციონერი. არ ვიცი, კატასტროფა არის, მეგობრებო. ეხა ჩვენი დელეგაციის რიგებში არის სპორტსმენი ლაშა ტალახაძე. და ეხა წარმოგიდგენია თქვენ, ეხა ლაშა ტალახაძე აი ამ საწოლზე შეიძლება თუ არა განთავსდეს, რომელიც საკმაოდ დიდი წონა აქვს. აი რაზე არის საერთოდ საუბარი? აი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კატასტროფა არის, კატასტროფაა ის, რასაც ჩვენ ვხედავთ. და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ დასაფიქრებელია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თუ კი ოლიმპიადა მხოლოდ იმისთვის არის, რომ ქრისტიანების გზნობები შეურაცხონ, როგორც მონებს ისე მოექცნენ სპორტსმენებს, აი მაშინ რა აზრი აქვს აი ესეთ ოლიმპიადას? ეს სპორტული ფორუმი არის თუ რა უბედურება? აი ხა მე მახსოვს, რომ ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ჩვენ გვეუბნებიან ბნელ ეპოქაში იყავითო ქართველებიო. სხვათაშორის ეხლა აი ამ ოლიმპიადაზე არ მონაწილეობს, მარტო ჩოგბურთში მონაწილეობს, თუ არ ვწდები, რუსეთის წარმომადგენლები, ისიც თავისი დროში და გერბით არა. და ეს გარკვეული შანსი არის ყველასთვის, იმიტომ რომ რუსები ოლიმპიადაზე საკმაოდ ბევრ მედალს იღებენ. და აი როდესაც ეხლა ჩვენ ვიხილეთ ამ ტრანსგენდერების შოუ აი ამ საფრანგეთში, შევადაროთ ეხლა რა იყო სხვა ოლიმპიადებზე. რა იყო მაგალითად მოსკოვის ოლიმპიადაზე 1980 წელს? აი ჩვენ რო გვეუბნებიან ბნელ ეპოქაში ვიყავითო, ქართველებიც მონაწილეობდნენ ან ოლიმპიადის გახსნაზე 1980 წელს და შეადარეთ ეხლა მაშინდელი ოლიმპიადის გახსნა და დღევანდელი. Грузинский ансамбль. ეს იყო ჩვენი ქართველების გამოსვლა 1980 წელს ოლიმპიადაზე ლუჟნიკებზე. და ეხა მე არ ვიცი რომელი ჯობია, რამდვილი ხალხური სიმღერები, რამდვილი აი ეს რაღაცა ეროვნული სული, თუ იქ ბოდიში სასქესო გენეტალიების ჩვენება მთელი მაყურებლისათვის და რაღაცა ქრისტიანების გზნობების შეურაცხყოფა. და მაშინ იყო ბლელი ეპოქა და ეხლა ყოფილა ნათელი. ის არის, რა ქვია, უკუნითი და ეს არის სინათლე. ეს არის პროგრესულობა თურმე და ის ყოფილა ჩამორჩენილობა. ეხლა მე არ ვიცი, მე ის ჩამორჩენილობა და ის სიბნელე მირჩევნია აი ამ დღევანდელ სინათლეს. მე არ გამიკვირდება ეხლა შემდგომ ოლიმპიადაზე, ეხლა ხო გვანახეს ამ წარმომადგენლებას თავისი სასქესო ორგანოები. ეხლა შეიტანეთ, აბა მიდი ოლიმპიურ თამაშებში რაღაცა ისეთი თამაშები, სექსი, რაღაცა გარყვნილი ება, ესე იგი, კი ყავს ჩვენ პოლიტიკოსები, რომლებიც მეპირფალოსეები არიან და ჩემპიონატი მეპირფალოსეობაში და რაღაცა უბედურებაში კიდე და ყველაფერი შეიძლება, ამათგან არაფერი გამორიცხული არ არის, რომ სპორტული რაღაცა თამაშები ამოიღონ და სექსუალური თამაშები შეიტანონ. არაფერი აღარ გაგიკვირდება ამათგან. თან
დიდი ზარზე იმით და იმით რაღაცა პომპეზურად რა და მე ყველაზე უბედურება იცით რა არის? აი ეს ჩვენი ეგრეთ წოდებული პერე გარჭობილი რაღაც საზოგადოების წარმომადგენლები რო არ აღშფოთენ. მთელი მსოფლიო შეშფოთა პოლიტიკოსები რო აი რაც მოხდა და ჩვენები ამას შეხვდნენ იმით რომ ეს ძალიან კარგი რაღაცა იყო. ძალიან კარგი გახსნა. სელინ დიონის გამოსვლით მარტო არ შემოიფარგლება ოლიმპიადა. ხა სელინ დიონი გამოვიდა იმღერა და კი ბატონო რაღაცა დადებითი იყო იქ იმაში, მაგრამ ეს რა უბედურება იყო ეს. ეხლა წარმოგიდგენიათ ეხლა სადღაც რო გამართოს ოლიმპიადა და ვიღაცამ რო დაცინოს მაგალითად სექსუალურ უმცირესობებს. ხო ატეხავენ ერთ ამბავს. ჩვენთან ტელეკომპანია იმედზე ელტან ჯონზე იხუმრა წამყვანემ და გააგდეს სამსახურიდან. ელტან ჯონზე იხუმრა და ამის გამო სამსახურიდან გაუშვეს. და ჩვენი ამხელა მარტო ქართველები ხო არა ვართ ეხლა ჩვენ ქრისტიანები და მართლმადიდებლები. მთელი მსოფლიოს რელიგიების უფლებები შეილახა იმითი რაც ნახე ჩვენ. და თან ყველაზე უგვანო ჩვენება იყო, მაგრამ ეს იცით რატო ხდება, მეგობრებო? როგორი საზოგადოებაც არის, ისეთი არის შემდგომში რაღაც გარკვეული წარმოდგენის ჩვენება. რო არის გარყვნილი საზოგადოება საფრანგეთში, რო არის ამორალური, მე ყველაზე არ ვიძახი და მთელ საზოგადოებაზე არ ვიძახი, მაგრამ საზოგადოების საკმაოდ დიდი ფენა. იმიტომ აჩვენეს ეს ყველაფერი. თორე აბა ეხლა მაგალითად რომელიმე მუსლიმანურ ქვეყანაში, თურქეთში ვინმე გაბედავს ეგეთი რამე რო სიტყვაზე აჩვენოს, საუდის არაბეთში, ყატარში ვინმე გაბედავს ამას? ან რუსეთში გაბედავს ვინმე ამას რომ ეგეთი რამე აჩვენოს? მაგრამ საფრანგეთში იმიტომ აჩვენეს, შემო მეგობრებო, რომ საფრანგეთში საზოგადოებაც ესეთი არის. და სხვათა შორის, აი ხა მე მინდა რომ წარმოგიდგინო თქვენ იმ ადამიანის აი პორტრეტი, ვინც აი ამ ყველაფერში ეს ყველაფერი წარმოგიდგინა ჩვენ. ეს არის პიროვნება, რომელიც სწორედ აი ამის სამხატრო ხელმძღვანელი იყო და რომელმაც დადგა აი ეს ჩვენება და ეს აი ასეთი პიროვნებები რომ დადგამენ აი ამ ჩვენებას, აი სხვაზე საერთოდ რა უნდა ვილაპარაკო ჩვენ, აი რა უნდა იმას, აი მე მინდა რომ ვანახოთ ახლა ეს კადრი, რომელიც წარმოგიდგება თქვენ ახლა სურათზე და მიხვდებით მერე საერთოდ რაზეა ლაპარაკი. აი არის ეს ადამიანი, შეხედეთ. აი ამის სახე. ეს ჯოლი არის პიროვნება ესეთი, რომელმაც აი ეს ჩვენება მოაწყო. აი ხა აი ამის ნახელავია ის, რომ აი ჩვენი რელიგიური ძნობები შეგხოვა. აი ეს ადამიანი. აი ამ ჯოლის მიერ დადგმული აი ეს ჩვენება კიდე უფრო უარესით არ შეიცვალოს და დახურვაზე ჩვენ აი ეს ჩვენება არ გაგვიკეთონ და ამ დაგვარი ჩვენება არ წარმოგვიდგინო. სხვათაშორის საფრანგეთში არის ეს დადგმული ეს აი სპექტაკლი და აი ესეთი რაღაცა რო კიდე გამეორონ არ გამიკვირდება მე. აი ეს არის დღეს ევროპული ღირებულებები და ეს არის მეგობრებო ის თურმე რითაც ჩვენ უნდა ვიამაყოთ. აი ეს არის აღმაშფოთებელი. კიდევ ერთხელ მეორებ, აი ნებისმიერი მუსლიმანური ქვეყანა, რომელიც აი ამ ყველაფერს აი ესე ამას შეხედავდა, დატოვებდა საერთოდ ამ ტურნეს. ახლა მე მაგალითად აღარ გულიც აღარა მაქვს სიმართლე რომ გითხრა აი ამ ყველაფერს უყურო იმ გახსნის შემდგომ. იმიტომ რომ როდესაც შენ ქრისტიანობისთვის ეწირებოდა ქართველი კაცი. 100,000 ქრისტიანი იმიტომ ეწამა საქართველოში, რომ უთხრეს რომ ხატებს გადააბიჯეთო. და ჩვენ იმის გამო რომ ხატებზე გადაბიჯება მოგთხოვეს, ამიტომ 100,000 კაცი ეწამა ერთ დღეს. და დღეს თერსოფლიო შეურაცხყოფა მიაყენეს. თერსოფლიო შეურაცხყოფა მიაყენეს აი ამ ნაძირლებმა. და მე რე ამას გვეუბნებიან რომ ეს თურმე ეს გამოხატვის თავისუფლება ყოფილა, გესმი? თვითონ მაგაძე რო ჩვენ რაღაცა ვიხუმროთ იმის უფლებაც არა გვაქვს. და ეხა მე როდესაც ამას ვლაპარაკობ, ეს შეიძლება სიძულვილის ენა თაღიქვას მაგალითად თამარ კინწურაშვილმა. აი ეს არის დიდი უბედურება. დღეს ჩვენ ამ თემებზე და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ, ძირფასო მეგობრებო, ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენი გადაცემის სტუმრები კი გახლავთ
უფლება დამცველი ადვოკატი ბატონი ალექსი კობაიძე, მოგესალმებით ბატონი ალექსი. მესალმებით. ბატონ ლექსო, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია, ბატონ ლექსოს წარდგენა არ ჭირდება, ის არის ცნობილი ადვოკატი, ძალიან კარგი იურისტი და ცნობილი უფლება დამცველი. ოხარული ვარო, ჩვენ გადაცემაში ხართ ბატონო ალექსი. ჩვენი გადაცემის მეორე მადლობა რომ მომიწვიეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. ჩვენი გადაცემის მეორე სტუმარი არის მემარცხენე ალიანსის ლიდერი ბატონი სოსო შატბერაშვილი და ბატონო სოსო, მოდი აი თქვენი დავიწყოთ ეს გადაცემა თქვენთან გადმოვალ სიტყვით, აი რაში გზნობები დაგეუფლა თქვენ, როდესაც აი ეს წარმოდგენა ნახეთ და გახსნა, იმიტომ რომ ამაზე მარტო სპორტსმენები კი არა, მთელი პოლიტიკოსები ლაპარაკობენ, სენატორები, კონგრესმენები, ყველა აღშფოთებულია იმით, რაც ახლა ჩვენ ვიხილეთ. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს, მოგესალმებით ბატონ ალექსის, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ეხლა დიდი ხანია მე არ მიყურებია ოლიმპიადის გახსნისთვის, არც პეკინის ოლიმპიადისთვის, არც სხვა ოლიმპიადებისთვის აღარ მიყურებია, იმიტომ რომ ფაქტურად ერთი და იგივე მეორდება ხოლმე სტადიონზე, იმართება რაღაცა შოუ და მეორე შემოდიან სპორტსმენები და ჩირაღნით ანთებენ ოლიმპიურ ცეცხლს, მაგრამ ამ გახსნას მე უყურე, იმიტომ რომ ძალიან დიდი პროპაგანდა მიდიოდა ამის საყურებლად, რომ აი მსოფლიო მოეზიდათ, რომ აი ამ სანახაობისთვის ეყურებინათ. Ну თავიდან რაღაცა მომეწონა, რაღაცა ორიგინალური იყო ხიდზე, რომ ამოუშვეს ბოლი, სამფეროვანი ბოლი საფრანგეთის დროშის, აი ეს მომეწონა, რაღაცა ეფექტები მომეწონა, მაგრამ ბოლოს ისეთი რაღაცები დავინახე. აი ხლა საიდუმლოსერობის მასხრა თაგდებას რო ამბობენ, მე მეორე დღეს მივხვდი, რომ ეს საიდუმლოსერობა იყო. რო უყურებდი, ფიქრობდი, ბოდიში ამ სიტყვისთვის და ეს ძროხა დედაკაცი ვინ არის მეთქი და ის თუ ქრისტეს განასახიერებდა, ნამდვილად არ მეგონა და ამ დედაკაცს თავზე შარავანდედი ედგა. და წინ იყო ცნობილი ტრანსგენდერი, რომელიც თურმე ღვინოს და წყალს განასახიერებდა და ესეც წარმოუდგენელი იყო ესეთი შეურაცხყოფა და იქ კიდე აგერ ბატონმა ნიკოლოზმა გვაჩვენა ვიღაც უკან დგომი ტიპები, გენიტალიები უჩანდათ. Ну ეს იყო საშინელება. Да ვიღაცა ტრანსგენდერები დარბოდნენ, დახტოდნენ, იატაკზე ხოხავდნენ იმ დროს, როცა საფრანგეთი მართლა დიდი ისტორიული წარსულის მქონე ქვეყანაა. ეხლა თვითონვე იმღერესი კარმენიდან რაღაც მონაკვეთები, რომელიც სოფლიოში შედევრად ითვლება, მაგრამ ნახეთ ის ადამიანი სახეზე ხო შეხედეთ, ვინც არის რეჟისორი აი ამ ვითომ დადგმის. დადგმა კი არა, ეს იყო აი რუსულ სიტყვას ვისხმარ, შაბაში იყო, ანტიფრანგული შაბაში იყო. ეს იყო საფრანგეთის გამასხარავება და მეტი არაფერი და ემანუელ მაკრონს უბრალოდ ემანუელა დაარქვა ფრანგმა ხალხმა და ალბათ გამოუტანენ განაჩენს ცოტა ხანში და საერთოდ დაატოვებინებენ ელისეს სასახლეს. ეხლა აქ ახსენა ბატონმა ნიკოლოზმა შარლი ებდო. შარლი ებდო რა არის იცით? ააფეთქეს ეს რედაქცია და მე თვითონ საფრანგეთის საელჩოში გახდი და იქ წიგნში ჩავწერე სამძიმარი, მაგრამ შემდეგ ნახე ამ შარლი ებდოს ჟურნალი და მარტო მუხამედი კი არ იყო მასხრა თაგდებული. ღვთისმშობელი იყო მასხრა თაგდებული და ქრისტე იყო საშინლად მასხრა თაგდებული, მაგრამ ჩვენ რატომღაც ქრისტიანებმა არ ვიცით ესეთი დაცვა ჩვენი რელიგიური გზნობების, როგორც მუსლიმებმა იციან. აბა გაებედათ იქ საფრანგეთის დედაქალაქშიდან მასხრა თაეგდოთ მუჰამედი. ნახეთ რა მოხდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ 70000 პოლიციელი იცავდა იქ აურობას და მეორე დღეს გავიგე, რომ თურმე ეს ყოფილა საიდუმლო სერობის გაშარჟება, იმდენად სამარცხინოთ იყო გაშარჟებული, რომ მე ვერ მივხვდი, რომ ეს საიდუმლო სერობა იყო. ნამდვილად ვერ მივხვდი. და ვერც იმას მივხვდი, რომ ის ტრანსგენდერი რო იწვა წინ, ვითომ ეს პური და წყალი იყო. Ну უკბილო, აი რო იწვიან, უკბილო ხუმრობა. რო ადამიანს უნდა რომ გაიხუმროს ვითომ, და უკბილო ხუმრობა და უკბილო ხუმრობა კი არა. მთელი მსოფლიო აღაშფოთა. მთელი კათოლიკური სამყარო, მართლმადიდებლური სამყარო, ამერიკელი სენატორები და სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკოსები სასტიკად აღშფოთნენ
აი ამის გამო და ბევრმა ისიც კი დაწერა, რომ ამისთან გახსნის შემდეგ თამოყარე სპორტსმენს უნდა დაეტოვებინა ეს ოლიმპიადა და უნდა წამოსულიყო იქიდან. Ну, раз гავს ეს ძვირფასო მეგობრებო. Раз დაემსგავს ძგავსა ევროპა. როდესაც ემანუელ მაკრონი მოდიოდა სიძინპინთან შეხვედრიდან პეკინიდან, მან განაცხადა, რომ ევროპა კვდებაო. ევროპა კვდებაო, ევროპა ამერიკის ვასალი ხდებაო და თანაც კვდება ევროპაო. და თუ შეკაი ადამიანო, თუ ცოტა სხვა სიტყვაც მინდა თქვა, თუ იცი რომ ევროპა კვდება და შენ დედაქალაქში ამისთანა სამარცხინო შოუს მართავ, შენ ესე იგი ვინა ხარ? ესე იგი ევროპის სიკვდილის ხელშემწყობი ხარ? მე სოციალურ ქსელში გავრცელდა 2014 წლის მოსკოვის ოლიმპიადის და ამ ფრანგო საფრანგეთის ოლიმპიადის შედარება. იქ რო ცეკვავენ ბალეტს, რო ცეკვავენ ულამაზესი ბალეტის მოცეკვავეები ულამაზესი მუსიკით და შემდეგ აი ეს სამარცხინო შაბაში რო აჩვენეს. რამ ხელა სხვაობა, ესე იგი რა გამოდის? რუსეთი, რომელიც არის ოკუპანტი და დღეს ოლიმპიადაზეც კი არ შეუშვეს რუსეთი და არც ბელორუსი შეუშვეს, სხვათაშორის ბელორუსმა რა დააშავა, ვერ გავიგე და რუსეთის ოლიმპიადა რო შეადარეს, გახსნა და ეს ოლიმპიადა აი თუნდაც ბატონმა ნიკოლოზმა რო გაჩვენა წეღან, ქართული ანსამბლი რო გამოდიოდა ლუჟნიკებში და საერთოდ ლუჟნიკებში ულამაზესი სანახაობა იყო, მე მახსოვს, საკმაოდ დიდი ვიყავი მაშინ. არა მარტო ქართული ანსამბლი, ხა ჩვენ ქართული ანსამბლის გამოსვლა, ყველა ანსამბლი საუკეთესო სანახაობა იყო, ულამაზესი სანახაობა იყო და იმას რო ვადარებ ამას, რუსეთია ბნელი და ეს არის ნათელი? Ну эсо сас აი ხა სვათაშორის აი ბატონოსო პროტესტზე რო არის საუბარი, აი მე მინდა ვანახო იმ ევროპელი ლიდერების განცხადებები რო და გამოხმაურებები ამ ოლიმპიადასთან დაკავშირებით. ეს პარიზის ოლიმპიადის ორგანიზატორების ბოდიშის წერილია. ისინი წუხილს იმ პაროდიის გამო გამოთქვამენ, რომელშიც ლეონარდო და ვინჩის ცნობილი ბიბლიური სცენა საიდუმლოსერობა გაშორჯებული ფორმით წარადგინეს. ღონისძიებაზე ქრისტესა და მისი მოციქულების ჯვარცმამდე ბოლო ტრაპეზი დრაკვინების მიერ იყო დადგმული. ცხადია, რომელიმე რელიგიური ჯგუფის მიმართ უპატივცემულობის გამოვლენის განზრახვა არასდროს გქონია. გახსნის ცერემონიის მიზანი საზოგადოების ტოლერანტობის ზეიმი იყო. ჩვენ გვჯერა, რომ ეს ამბიცია მიღწეულია. თუ ვინმე შეურაცხყოფილია, ჩვენ ნამდვილად ვწუხართ. კათოლიკური ეკლესიის ღრმა შეშფოთებისა და კრიტიკის შემდეგ, რომელმაც თითქმის ყველა ქვეყნის საეპისკოპოსოები მოიცვა, ვიდეო წაშლილია. ერთ-ერთი პირველი საფრანგეთის ქრისტიანული სამყარო იყო, რომელიც ქვეყნის დედაქალაქში ნანახი სამსახიობო დადგმით აღშფოთდა. კათოლიკური საინფორმაციო სააგენტო წერს, რომ ოლიმპიადის გახსნის ცერემონია მიუღებელია ევროპის კათოლიკური სამყაროსთვის, რომელიც გახსნის ცერემონიაზე საიდუმლო სერობის სცენას ფრანგ ეპისკოპოსებთან ერთად გმობს. ჩვენ ვფიქრობთ ყველა ქრისტიანზე, ყველა კონტინენტზე, ვინც გარკვეულმა სცენებმა აღაშფოთა და პროვოკაციამ დააზარალა. ვიმედოვნებთ მათ ესმით, რომ ოლიმპიური დღესასწაული ზოგიერთი ხელოვანის იდეოლოგიურ პრეფერენციებს ცილდება. მალტის არქიეპისკოპოსმა სოციალურ ქსელ X-ზე დაწერა, რომ მან მესიჯი გაუგზავნა საფრანგეთის ელჩს მალტაში და იმედგაცრუება გამოხატა ქრისტიანების შეურაცხყოფის გამო. პარიზის 2024 წლის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიის დროს, როდესაც დრაგარტისტების ჯგუფმა საიდუმლო სერობის იმიტაცია მოაწყო, პერფორმანს მინესოტას ეპისკოპოსიც აკრიტიკებს. თქვენიცით, რომ მე ოლიმპიური თამაშები მიყვარს. ჩავხდე გახსნის ცერემონია და რას ვხედავ? გროტესკი ბოლო ვახშამზე და ეს ხდება პარიზში, ქალაქში, რომელიც მიყვარს. ამის გამართლება არ გამოვა, ეს ქრისტიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ბიბლიური სცენა, ზიარების სცენა, მისი გაშარჟება ყოველთვის მიუღებელი იქნება. საიდუმლო სერობის სცენის ახალ ჟანრში წარმოჩენას განიხილავს ამერიკული მედიაც. კომპანია Sipayer-ის განცხადებაში ნათქვამია, რომ საიდუმლო სერობის დაცინვის გამო ისინი ოლიმპიური თამაშებიდან რეკლამას მოხსნიან. ამერიკის შეერთებული შტატების საეპისკოპოსო კომიტეტის თავმჯდომარემ კი მრევლს მოუწოდა პარიზის ინციდენტს ლოცვითა და მარხვით უპასუხონ. პარიზში ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიაზე საიდუმლო სერობის სცენის გაშარჟება შეურაცხმყოფელია ყველა ქრისტიანისთვის. ასე გამოეხმაურა ოლიმპიადის გახსნას შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის სპიკერი.
საიდუმლო სერობის წუხანდელი და ცინვა შოკის მომგვრელი და შეურაცხმყოფელი იყო მთელი მსოფლიოს ქრისტიანებისთვის, რომლებიც უყურებდნენ ოლიმპიური თამაშების გახსნის ცერემონიას. ჩვენ რწმენასა და ტრადიციულ ფასეულობებთან ომს დღეს საზღვარი არ აქვს, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ სიმართლე და სათნოება ყოველთვის იმარჯვებს. ნათელი ბნელში ანათებს და ბნელმა ვერ მოიცვა იგი. პარიზის ოლიმპიადის გახსნის ცერემონიას დონალდ ტრამპ უმცროსიც ეხმაურება. სოციალურ ქსელში გამოქვეყნებულ განცხადებაში წერს, რომ ღონისძიება, რომელიც ადრე ეროვნულ სიამაყეს ქმნიდა, ახლა საუკეთესო შემთხვევაში გულგრილობას იწვევს. დედა ჩემი ოლიმპიელი იყო და ბავშვობაში ჩვენ აღფრთოვანებულნი ვიყავით ოლიმპიური თამაშების დაწყებამდე რამდენიმე კვირით ადრე. ახლა უკვე პროგნოზირებადი და ჩემთვის ერთი შეხედვით სატანისტური გახსნის ცერემონიით დრაგ ქუინის მონაწილეობით არავინ ვისაც ვიცნობ არც კი ფიქრობს ოლიმპიადაზე. ძალიან სამწუხაროა, რომ ღონისძიება, რომელიც ადრე ეროვნულ სიამაყეს ქმნიდა, ახლა საუკეთესო შემთხვევაში გულგრილობას იწვევს. სანტიაგო დე ჩილეს არქიეპისკოპოსი წერილში იმედგაცრუებას გამოთქვამს. გერმანიის საეპისკოპოსო კი პარიზის ცნობილ სცენას ქვიარის უკანასკნელ ვახშამს უწოდებს. რელიგიურ სკანდალში გახვეულმა ოლიმპიადის საორგანიზაციო ჯგუფმა ბოდიშის წერილი გახსნიდან მეორე დღეს გამოაქვეყნა. ტრაშია მეგობრებო, საქმე ეხლა მთელი მსოფლიო შეშფოთებული. ეხლა მე არ ვიცი, ქართველი პოლიტიკოსები მაგას ვერ გაბედავენ, იმიტომ რომ მე საფრანგეთის საელჩოში მიღებაზე რომ არ დაუძახონ, ხო არ გამოვა ეს. ეხლა ქრისტიანული ძნობების შეურაცხყოფისთვის რომ საფრანგეთის საელჩომ ვიზა ან რაღაცა გარკვეულწილად პრობლემა შექმნას მიღებაზე ან რაღაცისა, ეგ ხო არაცხობ. არ ვიცი, ჩვენ ვართ ერი, რომელიც სამწუხაროდ პოლიტიკურ იმაზე მაქვს საუბარი, თორე უბრალო მოქალაქეები ყველა აღშფოთე. აი ეს პოლიტელიტა სამწუხაროდ ამას ისე გამოეხმაურა, როგორც ამითომაც არაფერი, განსაკუთრებით ეს ნაცექტანტები, ვინმეს ერთხელ ამოუღია ხმარო, აი რაც მოხდა. ჩვენ ვიღირეთ აგერ მთელი მსოფლიოს აღშფოთება იყო ამასთან დაკავშირებით. დღეს ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ ბატონ ლექსო კობაიძესთან ერთად, რომელიც ხათაშორის ასევე არის ჯანსაღი ცხოვრების პოპულარიზაციის ერთ-ერთი გარკვეული აგიტატორი, ის არის ერთ-ერთი ბოქსის, ანუ კრივის კლუბის ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი, ხშირად გვევლინება ხოლმე, გარდა იმისა, რომ აი სამართლებრივ ადვოკატურ საქმიანობას ეწევა და აი რა ვიცი, აი თქვენ რა როგორ შეხედავთ ამ ყველაფერს? ყველა პროფესიის ადამიანი გაერთიანებულია იმ პროტესტში, რაც ჩვენ ვიხილეთ. აი თქვენი შეფასება ამასთან დაკავშირებით რაც ნახეთ? პირველ რიგში მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში უნდა აღნიშნოს, რომ LGBTQ საზოგადოება უკვე აღარ არის უმრავლესობა, აღარ არის უმცირესობა და ფაქტიურად უმრავლესობაში ცდილობენ რომ გადავიდნენ და მათი ამოცანა არის რომ ჰეგემონურად მიუდგნენ ნებისმიერ საკითხს და ეს მართლაც და საზეიმო დღესასწაულებში თავიანთი წვლილი შეიტანონ, თუ როგორ უნდა ჩაუშხამონ, როგორ უნდა ესე ვთქვათ დაძაფრონ ადამიანები. და ეს არის სწორედ რომ გამოხატულება იმის, რაც ოლიმპიადაზე ჩვენ ოლიმპიადის გახსნისას ვიხილეთ, როდესაც აბსოლუტურად უმსგავსობა, ეს არის რომელმა პოლიტიკოსმა უნდა გაამართლოს, ან რომელმა ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელმა უნდა გაამართლოს, როდესაც ჩვენ ხედავთ რომ ესე ვთქვათ შენ რელიგიას, რელიგიურ გზნობებს გიბღალავენ და ამისთვის ესე ვთქვათ არაფერი, ანუ დასაცავი ფაქტორები არაფერი სამწუხაროდ არ ხორციელდება, გარდა იმისა თუ არ გავითვალისწინებთ რომ მხოლოდ და მხოლოდ ვიდეო იქნა აღნიშნული წაშლილი ორგანიზატორების მხრიდან და სხვა არაფერი. ამიტომ ეს ყოველივე კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რასაც მე საუბრობ, რომ უკვე LGBT ეგრეთ წოდებული კი საზოგადოება არის ის საზოგადოება, რომელიც აბსოლუტურად ცდილობს რომ იძალადოს ნებისმიერ შემთხვევაში თავისი რესურსი გამოიყენოს და იძალადოს ისეთ რელიგიურ გზნობებზე, ვისაც ეს რელიგიური გზნობები გაგვაჩნია. სად ერეკლე და სად ისაუბრ, რა თქვა მე რა, აი რა შოაშია სპორტთან? აი ეს დრაგულები გავურკვევეს თან გენეტალიებს რო გვიჩვენებდნენ პირდაპირ ეთერში. ხო, ეს არის წარმოუდგენელი რამ, იმიტომ რომ ნუ ხა სად სპორტი, სად ანუ რატო ხდება, როდესაც LGBT საზოგადოება აქ რაიმე ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი უნდა იყოს, ან დემონსტრირება რატო ხდება, ეს ანუ რა უფლებების დაცვაზეა აქ საუბარი, ანუ სად ილახება მათი უფლებები? აი მართლა ესე ვთქვათ ეს კითხვა მაქვს მე, რომ აი ორგანიზატორებმა რატო ჩათვალეს რომ რაიმე ფორმით უფლებები ილახება?
როდესაც არანაირი უფლებები არ შელახულა არავისი, მაგრამ არა ისინი ცდილობენ რომ აი ამ ესე ვთქვათ ღონიძიებაში, ესე ვთქვათ შემოეპარებინათ ისეთი პროპაგანდა, რომელიც ვითომდა ტოლერანტობას, ესე ვთქვათ ემსახურება, არ და პირიქით, ხო, ეს არის ჰეგემონური მიდგომა, რაც ლახავს ჩვენს რელიგიურ გზნობებს და ეს რა თქმა უნდა ყოველივე მიმართული არის ეს გაუფა რელიგიის გაუფასურებაზე და დაკნინებაზე და სამწუხაროდ არ მოყვა ისეთი გამოხმაურება სოფლიოს მხრიდან, როგორიც უნდა მოხოლო და ნიკოლო შენ სწორედ აღნიშნე მუსულმანური სახელმწიფოს ჩვენ ერთ-ერთი წარმომადგენელიც რო ყოფილიყავით, დარწმუნებული ვარ, აბსოლუტურად სხვა ცეცხლი დაინთებოდა პირდაპირი გაგებით, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე საფრანგეთში. დარწმუნებული ვარ, აი ელიზეის სასახლეს გადაწვავდნენ. აი მე ჯერა რომ იქ იქნებოდა ძალიან ცუდი რაღაცები განვითარდებოდა და კი, გასაგებია, ყოველ ქრისტიანული რელიგია შემწყნარებას, ესე ვთქვათ, ქადაგებს. თუმცა ეს არ უნდა იქნეს გაგებული, რომ რაიმე ფორმით ვიღაცამ უნდა დააკნინოს ჩვენი რელიგიური გზნობები. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ამ ყოველივეზე ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, სოლიდური ორგანიზაციები, როგორიც არის Human Rights Watch, სხვა, ესე ვთქვათ, გარეოსთან არსებული არასამთავრობო ორგანიზაციები ჩაერთვნენ და გააკეთონ ოფიციალური განცხადება. დაირღვა თუ არა მაგალითად იმ ადამიანების უფლებები, ვისაც შეელახა რელიგიური გზნობები. რატომ დუმნან, ანუ რატომ ხმასრო არ რატო არიღებენ, ანუ აქაც ესე ვთქვა ის ხომ არ არის რაღაცა რაიმე ფორმით ვიღაცის კონკრეტული პირის უფლებების დაცვა, ხო, ზოგადად მთელი რიგი ადამიანებს მიაყენეს და მთელი რიგ რელიგიას მიაყენეს, ესე ვთქვა შეურაცხყოფა აი ამ ვიხმარ ამ სიტყვას ვიგინდარება, რომელმაც ეს დაგეგმეს მიზან მიმართულად. ამიტომ აუცილებელი არის, რომ ჩვენ ნიკოლო შენ სწორედ აღნიშნე ის ფაქტი, რომ კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ოფიციალური განცხადება ჩვენს დღევანდელ ხელისუფლების წარმომადგენლებსაც, ასევე ნუ ოპოზიციაზე აღარ მაქვს საუბარი, გაეკეთებინათ კონკრეტული განცხადებები, მიმართულებები, რომლებიც ესე ვთქვათ დაგმობდნენ ამ ყოველივეს და აგერ ჩვენ შევხედოთ ბატონი სოსო, თქვენ მე და ესე ვთქვათ გამოდის ხო? ეხა რიგითმა დეპუტატებმა ბატონო ალექსი ვიღაცებმა დაგმეს იმას, მაგრამ აი მე მაგალითად მოხარული ვიქნებოდი, ხა ჩემგან ჭკუისწავლება არ ღირს ეხლა, რომ ვიღაცას დავარიგო, მაგრამ საპატრიარქოს განცხადებაც რო ყოფილიყო, იგივე ოფიციალურად ყოფილიყო პარლამენტის, იგივე ხელისუფლების, თქვენ მაგი აღნიშნეთ, სწორი იქნებოდა უფრო, მეტად ეხა ინდივიდივი რო აკეთებს განცხადებას, ეს სხვა არის, მაგრამ ხელისუფლებამაც უნდა აი ხო, ანუ ინსტიტუტს რო გააკეთებინა საკანონმდებლო ორგანო და აღმასრულებელი ხელისუფლება, ძალიან კარგი იქნებოდა, არ იქნებოდა ეს ცუდი, მაგრამ ამას ალბათ მეტი სითამამე მართებს და ეს სითამამე უნდა გააჩნდეს ჩვენს ესე ვთქვათ ხელისუფლებას. წინააღმდეგ შემთხვევაში კვლავ, ანუ ფაქტიურად ჩვენ ვითომდა ვართ მოჩვენებით უმრავლესობაში, მაგრამ აი ზუმსერესობაში გამოდივართ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიჯახი, აღარ არის ეს მარტო ეგრეთ წოდებული გეი საზოგადოება, ეს გახდა LGBT კი და ისაა, ანუ ის მომინდა დიახ, რომ ბევრი არის, აღარ არის უმცირესობაში, მაგის მომინდა უმცირესობას აღარ წარმოადგენენ. ეხა უბრალოდ ცდილობენ თავის ეს ჰეგემონურით, რომ შენ გაიძულონ, რომ მისი ცხოვრების წესი მიიღონ, მაგალითად შენ გაიძულონ, რომ ბავშვი უნდა აღზარდო ისე, რომ მაგალითად ანუ სოფხედელობა ჩამოყალიბდეს ისე, რომ თვითონ დაარწმუნონ, რომ მაგალითად ან გეა, ან პირიქით ბისექსუალი, ასე შემდეგ. ანუ ფაქტიურად ეს ხდება, იძულება ხდება ამ ყოველს და სამწუხაროდ საკანონმდებლო დონეზე იყენებენ შემდეგ თავიანთ შესაძლებლობებს, თავიანთ ძალაუფლებას, რომ საკანონმდებლო დონეზეც კი არეგულირებულ ხომ ხშირ შემთხვევაში. მე ხა თქვენთან მაქვს ეგეთი კითხვა, ხა თქვენ არ ვიცი საათების მოყვარული ხალხი ხართ თუ არა, მე არ ვიცი, ხა მე მაგალითად მიყვარს საათები და ეხა ჩვენი ზოგიერთი წარმომადგენლისგან განსხვავებით ვერ ყიდულობს ვირატირებულ, შეიძლება ისეც როგორც აი ხა 30000 დოლარიას, მაგრამ ეხა ციკოლია საათს ატარებ რომელიმე, ამ ზვია ციკოლია არ მიგეთია, მაგრამ ხო, ეხა ზვია ciკოლია სახელგანთქმული პიროვნება, ყველა კარგად ვიცით და სოფლიო ბრენდია მისი საათები, მარტო საქართველოსში კი არა, მთელ სოფლიოში არის პოპულარული. ჩვენ ხა მე სიმართლე რო გითხრა, აი ზოგჯერ აი არ მინდა ხოლმე ვიღაცაზე აი ცოტა ისეთი გადაკროლი ვთქვა, იმიტომ რომ სულ ერიდები ვიღაცას, შეიძლება გული ვატკინო, ვიღაცას ახლობელი ყავს, ნათესავი ყავს, შეიძლება თვითონ არ მოისმინოს.
აი თან იმას თვერიდები, ვინც მართლა რაღაცა ამიცაკვნის, აი ხა, აი სუხიშვილებზე რომ ლაპარაკობ რაღაცა ცოტა ისეთ, აი კრიტიკულ, აი ძალიან გამიწვით, რატო რომ აი ცრემლი მადგება მაგათ კონცერტზე რომ მივდივარ. აი რომ უყურებ მაგათ მიერ დადგმულ აი ცეკვას, აი გეულებით აი მიხარია რომ ქართველი ვარ. და ამაყივა რომ ქართველი ვარ, იმიტომ რომ აი ამაზე დიდი ბედნიერება არ არის რომ აი უყურო იმ ცეკვას, აი რამხელა ისად დიდარი ტრადიცია გქონდა იმ ცეკვაში ხო ქართული ყველაფერია ჩაქსოვილი, ბძოლა, ყველაფერი, აი გარკვეული ჩვენი სამოსი ეროვნული, ჩვენი აი ეს ბძოლის უნარიანობა, სილამაზე, რა როგორი ლამაზები არიან ის და აი მოკლედ გახარებული ვარ, რა დგი და გამოვა ეხლა ეს ქალი და ეს კაცი და იტყვის ისეთ რაღაცა და დაგაქცევს, დაგანგრევს ეს სუხიშვილები, ანუ უჭერენ ხარს იმ ძალას, რომლებიც ეხლა არის ქვეყნის ამოგდები და ეს ძალიან მაღიზიანებს. ეხლა ციკოლია რატო ახსენე და საათები, კაცო, ამ ციკოლიამ, ზვია ციკოლიამ. აი შესანიშნავი აი ეს საათების კოლექცია შექმნა. მაგრამ თუ გამოვა ისეთ რაღაცას იტყვის ეხლა სუხიშვილები იქით იყოს, ხო? აი რომლები რომელიც აი კიდე ერთხელ შეგზარავს რა, აი ეხლა მოგასმენდებთ ეხლა და მერე მიხვდებით რაზე მაგ ეხლა ის ქვეყნები რომლებიც რომელსაც სიტყვა ლეონარდო ყავს, მიქელანჯელო ყავს, იულიუს კეისარი ყავს და რომის იმპერია ქონდა, ვთქვათ ლამბორგინის და ფერარის უშვებს, ლასკალა აქვს და ლუჩანო პავაროტი და აღარ ჩამოთვლი ეხლა ხო ფელინები და მთელი ამბები. ისინი არ ამბობენ რომ ჩვენ წილხვედრი ქვეყანა ვართ. და ჩვენ ერი რომელსაც ხინკალი გვაქვს და ისიც ქალაქში თიძე ჩამოსათვლელი არის, სადაც გემბრიელა შეჭამ, ჩვენ ვართ წილხვედრი ქვეყანა. ხა ესე იგი ეს ხო ის მეპირფალოსი არის ფათაშორი. ზაბედნიერი ხო ის აი ესე იგი ხინკალი თუ არ ხინკალზე მეტი არა გვაქვს ჩვენ. აი ის მიქელანჯელო და ისინი რო არის ხიმები ვიღაცებზე რო ლაპარაკობ ხო? ვიღაცები რომ მაგალითად მოყავთ, ხეებზე დარბოდნენ მაიმუნებივით, ჩვენ რო აქ ცივილიზაცია გქონდა. ხინკალი აქვს საქართველოს მარტო ბიჭო. აი ხინკალი გვაქვს ჩვენ, მთელი ესე იგი ევროპელები გაგიჟებულები არიან ჩვენი კულტურის, ჩვენი ტოლერანტობის, ჩვენი ცივილიზაციის, ჩვენი სიმღერის, ჩვენი ფოლკლორით, ჩვენი ცეკვით, ჩვენი ისტორიით, რომ ამ ჩვენ ვიყავით ის ქვეყანა, რომელიც ვაჩერებდით იმ ურდოებს, რომ არ მისულიყო, სწორედ ევროპის დაცვა იყო საქართველო. და კაცი გამოდის სოფლიოში სახელგანთქმული პიროვნება რა. და ესე იგი შე ქვეყანას, ესე იგი ეხლა ლამბორჯინი თუ არ გამოუშვა საქართველოს, ხო? ესე იგი მაშინ არ ყოფილა ქვეყანა, გესმით თქვენ და? ლამბორჯინს არ უშვებს არც ისა რუსეთი, მაგრამ და მანქანებს ვერ უშვებს ხოთაშურის, აი მიკვირს ხოლმე, ხა იარაღს უშვებენ ყველაფერს და ერთი მანქანა ვერ გააკეთეს. და ეხლა ლამბორჯინი თუ ვერ გააკეთა საქართველოს, ესე იგი ქვეყანა არა ვარ ჩვენ? აი აღგაშფო თან ესე იგი ამას ამბობს კაცი რომელსაც მთელი მსოფლიო ხა შენი ქვეყანაზე რომ შენ ამას იტყვი მე სხვას რა მოვთხოვო მაინტერესებს აი სხვას რა უნდა მოვთხოვო თან ამბიცია რო გაქვს რაღაცა შენს ქვეყანას წარმოადგენ შეხვანას ასახელებ და ანუ ესე ეს იცი რას გავს ბატონო აი გედი რო ამოვა ხო ამოვა გედი ხო ლამაზია როცა იმაში არის წყალში ხო არის გედი არის ულამაზესი მაგრამ რო ამოვა თავისი აი ფეხებით ბოტოტა ფეხები და დააბიჯებს აი სიმახინჯი არის უკვე რა და ამიტომ რა სფეროში ხართ? მოდით რა იმ სფეროში იყავით და აი ამ პოლიტიკას თან, აი ამ სისულელებს თავი გაანებეთ რა. და პოლიტიკაც არ არის ესე, რატო გძულთ ასე საქართველოს თქვენ? მაინტერესებს ერთი ესე იგი ხინკალის მეტი თუ აღსანიშნავი არ არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, ხო? დაქცეულა მაშინ ეს ქვეყანა რა. არც მაშინ შენი გაკეთებული საათი მჭირდება და არც აი ამ განცხადებს მე აი სურვილიც არა მაგრამ მაგ ციკოლია საათი გავიკეთო ხელზე რა არც მინდა ეგეთი საათი რა რა უბედურება აი რა გაოცებული ვარ ბატონო ზოზო და ეს ითვლება ეხლა რაღაცა ძალიან პეროგარჭობილ საზოგადოების წარმომადგენლად ბატონო ნიკოლოს ერთი ძალიან დიდი უვიცობა გამოამჟღავნა ამ ბატონმა ციკოლიამ შეიძლება საათებს კარსაკეთებს და ალბათ მართლა კარგი საათები აქვს ჩვენ თურმე ვამბობთ რომ ვართ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ჩვენ კი არ ვამბობთ ამას თვითონ ქრისტემ უფალმა დედამისს უთხრა წადი შენ ივერიაში და იქადაგე ქრისტიანობაო მართალია წმინდა მარიამ ღვთისმშობელი აქ ვერ ჩამოვიდა სიმონ კანანელი ჩამოვიდა მაგრამ
ქრისტემ უფალმა დედამის წილად ახვედრა საქართველო საქადაგებლად. ნიშნავს იმას თუ არა, რომ თვითონ უფალი ძალიან სხვანაირად უყურებდა ჩვენ ქვეყანას, ძალიან უყვარდა ჩვენი ქვეყანა, თუმცა აქ ნაყოფი არ იყო, მაგრამ უფალი ბევრგან არ იყო ნაყოფი, მაგრამ ყველას უფალია იესო ქრისტე. და ბატონო ციკოლია, წმინდა წერილი წაიგითხე, სანამ რაიმე განცხადებას აკეთებ. და ხინკალი რა შუაშია? აი ხინკალს რა კავშირი აქვს ღვთისმშობლის წილხვედრობასთან ამ ქვეყნისა? და ხინკალი საერთოდ არ არსებობდა, როდესაც ქრისტე ჯვარს აცვეს. ხინკალი მერე მონღოლებმა შემოიტანეს, აქ მომთაბარე ტომები იყვნენ და რო შემოვიდნენ, აი მათ შემოიტანეს ხინკალი. რა შუაშია? საერთოდ ხინკალს და ძღომას არც ქადაგებს ქრისტე. ქრისტე პური წყალი და ამბობს, რომ პური არის ჩემი ხორცი და წყალი არის, ბოდიში ღვინო არის ჩემი სისხლიო. და კერპთა ყვანისმსვლელობას და სხერპლის შეწირვას ბოლო მოუღეთო. აი რამდენად ჰუმანური რელიგია გვაქვს და გამოდიხარ და ამბობ, რომ ხინკალი ჩვენო ხინკალი გვაქვსო, ლამბორჯინი არა გვაქვსო. მართლა ლამბორჯინი რა შუაშია? მერსედესს უშვებდა გერმანია, მერსედესს უშვებდა და ფაშიზმი ჩაისახა გერმანიაში. წარმოუდგენელი ბოროტება. მე რა, უდიდესი ფილოსოფოსები ყავდა. გერმანული ფილოსოფოს ფილოსოფია არის სოფლიო დონის ფილოსოფია, მაგრამ ჩაისახა ფაშიზმი იქ. რა შუაშია ლამბორჯინი? რა შუაშია ბანკანები, იარაღი და ასე შემდეგ? ის სულ სხვა რამეა, რელიგია სულ სხვა რამეა და ავტომობილები სულ სხვა რამეა. არა, შოთა რუსთაველის ქვეყანაზე რო ამას იტყვი რა, შოთა რუსთაველისზე დიდი რამე არ შეუქმნია, არ ვიცი, არავის, მე მგონი, და ეს არის საქართველოს კონსტიტუცია, მე მგონი, და თემ სოფლიოს ითარგმნა და სამწუხაროდ აი ბნელ ეპოქაში შოთა რუსთაველის იუბილე აღინიშნებოდა დიდი ზარზე იმით. და ეხლა რო იყო აგერ იუბილე, ეს კაცი ფილმა ვერ გაიგო საერთოდ ვერაფერი. აი რატო უნდა იყო, რომ საკუთარ ქვეყანას ასე უყურებდეთ? თან ის იდიოტი რო ესე გაბადრულად უყურებს ის ჟურნალისტი, რომ ეს რო ლაპარაკობს, რომ ღვთისმშობლის წირყვედრივად ამდენი წმინდანი არც ერთ ქვეყანას არ აყავს საქართველოს, ერთ დღეს 100,000 მოწამე ეწამა ქრისტიანობისათვის, ერთ დღეს 6,000 გარეჯელი ეწამა ქრისტიანობისათვის, ჩვენ ამიტომ განვიცდით აი ამ ყველაფერს, ასე რომ შეურაცხყოფენ ჩვენ რელიგიურ ცნობას? თორე არის ქვეყნები ბოდიშ და სუფეხებზე არ კიდია, აი ეხლა ქრისტე შეურაცხყოფენ თუ ღვთისმშობელს? და ამიტომ ვარ ჩვენ წილხვედრი და წილხვედრი რო არ ყოფილიყავით, აქამდე ვერც მოვიდოდით არც ერთი ლოგიკით, არც ერთი ბუნების კანონით, არც რაიმე რაღაცა პოლიტიკური რაღაცა დღის წესრიგით და იქიდან გამომდინარე, რომ რაც ხდებოდა არანაირად ჩვენ არ უნდა ყოფილიყავით ამ ქვეყანაზე, იმიტომ რომ იმდენი მტერი მოდიოდა ჩვენზე, ერთი მოდიოდა, 40 კაცი მოდიოდა ერთი მასზე რა. მაგრამ ეს აი საკუთარი ქვეყნის მიმართ, ბატონო ლექსო, აი პირიქით შენ რო ცნობადი ხარ, ხო? პირიქით შენ უნდა იყო შენი ქვეყნის პატრიოტი. ეხლა ჩვენ გვყავს მეზობლები, ყველაფერს იგონებენ, კაცო, ესე იგი რა, გვართმევენ, ისი ჩვენია, ესე ჩვენი აღარ არის. წაგართმევენ, როცა ასეთი ადამიანები გვყავს. ეხლა როცა ესეთი რაღაცა, მაგალითად ეს ბატონი ჩავა და უშუალოდ არ დავასახელებ იმ სახელმწიფოს, რომელიც ჩვენი მეზობელია და იქ იტყვის, რომ რა ქვია, ხინკალი რა გვინდაო, ჩვენი არ არის, ისაც არ უარგო, ის იტყვის, რომ შენი არ არის, ჩემია მაშინ და აგერ ძექსაც კი დაუდგავენ, ხო? ამიტომ აქ და კერპსაცდები ბორჯომზე იტყვის, ჩვენი არ არის, გააკეთებენ და რა ვიცი, ისე კარგად შეფუთავენ მარკეტინგულად, დღესდღეობით ძალიან მოდაშია ეს სიტყვა, რომ ესე ვთქვათ, ჩვენც კი შეგშურდება, რომ ჩვენც გაგვახსენდება, თუმცა ეს ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ და რა გასაკვირია? ამიტომ ვიძახი, რომ ესეთი ადამიანები სამწუხაროდ, მე ფიქრობ, რომ აი ესეთი დისკრედიტაცია, ეს უნდა იყოს დაჟადი. აი პირდაპირ გეუბნებით სამართლებრივად, ვინც კი ანალოგიურად მოიქცევა, ეს უნდა იყოს დაჟადი. თუ ჩვენ ეროვნული, აბა ეროვნული ინტერესი, აი ისრაელში აბა ვინ დაბედა? ხო, და ეროვნული ინტერესი რა არის? აი რა სხვა რა არის? ეხლა რა უნდა გითხრა ჩვენ ციკოლია ახალი, ხო? აი რაღაცა გველაპარაკება რაღაც საქართველოს ისტორია, საქართველოს რაობაზე ზოგადად. და ესეთი ადამიანები, რომელთაც მისი აზრი მნიშვნელოვანია ნებისმიერ საკითხში, ან ცნობადია პიროვნება და ის, რომ ჩვენ გველაპარაკება, რომ თურმე შენი სამშობლო არაფერი არ არის, მე ვფიქრობ, რომ აქ ეს უნდა იყოს დაჟადი, მინიმუმ სანქცია უნდა იყოს რაღაცა ადმინისტრაციული. ადმინისტრაციული, დიახ. და მე უკვე ესე აღარ ილაპარაკებდნენ და კონტროლს გაუწევდნენ, რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ
ამით მე წახალისება ხდება და ესე ვთქვა და ეგრე წოდებული შე როგორც ახსენე ნიკოლოზ ეგრე წოდებული პერო გაყრილი საზოგადოების რომ მე რა მოხდა ხო ხიკალი არ გიوارგა ის არ გიوارგა ანუ გაუფასიურება ხდება ჩვენი ტრადიციებით რაც ყოველად წარმოუდგენელია რომ ამ ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო როგორც შენი ქვეყანა ქვეყანას არ ქონდეს რეგულაცია მაგალითად საკანონმდებლო დონეზე და დღეს ეს არ აქვს და აი ესეთი ადამიანებისთვის რომლებიც აი ესე ლახავენ ჩვენს ესე ვთქვა ეროვნულ ტრადიციებს მათ გასაგონათ უნდა იყოს და მათ საპირწონედ უნდა იყოს სწორედაც შექმნილი ისეთი საკანონმდებლო ბაზა რომელიც ვერავით შემთხვევაში მსგავსად ვერ გაბედავენ რომ საჯარო ეთერების მეშვეობით მსგავსი განცხადებები გააკეთონ ერთი წუთით იმ იდიოტზე მინდა ვთქვა პირდაღებული თუ პირმოკუმული რომ უღიმო და გახარებული სახით იმ ადამიანს მაგან აღიარა თვითონ რომ ეგეთი ბოდიში მეპირფალოსია რაც უნდა აღიარება ბატონო ნიკოლას ეგმინდო და ზუსტად მეთქვა ფარული კადრი მიშას დროს გადაღებული აქ ვიღაცას არ ვიცი და გაუშვეს სოციალურ ქსელში როგორ იყო დაკავებული ორალური სექსით. ეგა ხო? ე რაჩენეს. მერე გამოვიდა და თქვა მე არ ვიყავიო, როგორ არ იყო ეგ იყო. ეგ იყო როგორ ჩერა თვალები დაგვიბრმავდა და ვერა ვცნობთ ორალური სექსით რომ აი შუ ამ იმპერიოდში, როცა აი სექსით იყო დაკავებული, მაგ დროს გაუშვეს და იქნებ ეგეც არ გივარგა შენ და იქნებ მაგაშიც ჩამორჩებით ევროპაში, ევროპას. მე არ ამგონია შენ ისეთი ენთუზიაზმის დაკეთებდი მაშინ იმორალურ სექს, რომ არ ამგონია მაგით იმ ევროპელებს ჩამორჩებოდეთ, ვინც ეს საზიზღრობა დადგა პარიზის ოლიმპიადის გახსნის დროს. და აი ეს ყველაფერი ამაზრზენია ზვირფასო მეგობრებო, შენი ქვეყნის მიმართ ესეთი სიძულვილი რო გაქვს და რო ამბობ რომ იმათ ლეონარდო და ვინჩი ყავდათო, გავიხსენოთ რომ გერგეტის სამებამ როგორც არქიტექტურულმა ძეგლმა სოფლიოს ხუთეულში დაიმკვიდრა. სოფლიოს ხუთ ულამაზეს ტაძარს შორის დაიმკვიდრა ადგილი გერგეტის სამებამ. და კიდევ მრავალი რაღაცა შემიძლია მოვიყვანო. ყინწვისის ანგელოსი და მრავალი ფაქტი. ვარძიაზე რაღაც სიტყვი ზვირფასო. ვარძიაზე რა სიტყვი? ე უამრავი მაგალითი არსებობს. უამრავი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანო. აი ფეროთქი, მე არც ვიცოდი თუ გადაღებული იყო. კი, ჩემი თვალით. ეგ არის დავით კოვზირიძე, მეგობრებო, ეგ ძიმე კაცი, ეგეთი გადაცემა თქო. კი, ნაყოფი ვარ მაგასთან. ხო? კი, კი, რას დააჭერინებ ხელშიო იმასო, რა ქვია. პირველი კითხვა რა მომცა, იცით? პირველი კითხვა გადაცემაში. ხედა გისვათ ეგ რას დააჭერინებ? კი, არა, მე ეგარდა მე ყველას უსვავდა მაგ კითხვას. წვადი ხო ეჭირა ქართლის დედას ხელში? და ხელში რაღაცა სხვა რაღაცა ეჭირა. ე რას დააჭერინებდიო? წვადის გარდაო ხელშიო იმასო, ქართლის დედასო, ამ სულელურ კითხვას უსვევდა. პირველი კითხვა რაც დამისვა, პირველი სტუმარი ვიყავი მე. პირველი კითხვა რა დამისვა, იცი? როგორ უყურებთო ერთსქესიანთა ქორწინებას? თვითონ არის ერთსქესიანი კიდე, რა ვიცი, რამდენიმე სქესიანი ეტყობა, იმიტომ რომ იქითაც არის, აქეთ არის, რა ვიცი, რა არის და ამიტომ არის ჩვენი ეგრეთ წოდებული ეს პესელეი ბრიტები და პეროგარჭობილი ხალხი იმ დღეს ეს ფარულავა გამოვიდა და თქვა ის, რაც არის რეალობა, მეგობრებო. თქვენ არ გაგიკვირდეთ, გავიდეს რამდენიმე წელი და აქ რაღაცა სიტყვაზე ოლიმპიადა საქართველოს არავინ არ მისცემს, რომ საქართველოს ჩაატაროს ოლიმპიადა, მაგრამ რაღაცა, ნუ ღონისძიება ჩაატაროს. არა, სამთრის ოლიმპიადა შეიძლება. ხო, შეიძლება, მაგრამ რაღაცა ხო და რაღაცა ჩაატაროს ჩვენმა ქვეყანამ და ეგეთივე მაგალითად გენიტალიებით გამოტონტულდეს ვიღაცა სიტყვაზე, რატო იცი? აგერ შეხედეთ ერთი რა ხდება, იმისი არ იყოს ის რო ჩავიდა ქართველები, რა ხდება დუნიაზე, ჩავედი ჰოლანდიაში რო ჩავდა, იმიდარასებს რო დაინახავ, ჩემი ბედი რა ვთქვი, რა ხდება დუნიაზე, ჰოლანდიაში კი არა, ჩემო მეგობრებო, აგერ ჩვენ დუნიაზე რა ხდება, აგერ მოისმინეთ ერთი გუშინ ორ კუბში ვიყავი. შენიერი მუსიკა, შენიერი დიჯეი, ონდრავი ხილე. კაცები ეძებენ კაცებს. ყველგან. ფუჩური. გაუფასურდა ხალხო.
Ეს ხალი თავისი იმაში ეხა მე არ ვიცი ამან რა ამპლუა მოიგო ეს რეალობა ის არის რომ კაცები რო ეძებენო ეს ეხლა რო რეალობა არის ეს რო უკვე ჩვენ დაგვიდგა ის რო ასეთ ძიმე რეალობაში ვართ რო გეი კლუბები რო არის საქართველოში გალერი ბასიანი და ბოდიში და ტელევიზორებში ეს პიდარასტები რო არიან, პოლიტიკაში რო პიდარასტები არიან, ეს ხო უკვე რეალობა არის. და ეს ქალიც ეხლა რასაც ვერ დაუკარგავ სიმართლესა. სიმართლეც ხო, კი, კი. და რა გიკვირთ მე ეს ბოდიში და ეს სიკოლიაც რო აღმოჩნდება, ეგეთი ბოდიში კაცი კაცეზებს, რომ ეს თუ არ გამიკვირდება, იმიტომ რომ ქვეყანა რომელსა კაცსაც ეზიზღება, ის ადამიანი, საერთოდ ადამიანი არ არის. და იგივე ის კოვზირიძე რომელიც თქვით რომ გადაღებული არისო და სალამურს კარგად უკრავს ხო? კი, კი, ჩემს სალამურს უკრავს ბევრი გეს მით ბატონულექსო. აი ხა ამას რო აი ესეთი რეალობა გვაქვს. არა და ქალბატონია ამ შემთხვევაში განიცდის რომ 100%-იანი სიმართლე გვაქვს. განიცდის. განიცდის მართალი. ხო, ყველა თავი გაჭირო. ფასი დაეკარგაო, განი. რას თვითონ აქვს ფასი დაეკარგა. აი, არ ვიცი ახლა აი რა უთხარი მართლა აი მე არ ვიცი აი ზოგჯერ ერთი რაღაცა იყო ხოლმე ეს ნარკომანები ხო იცი აი რო დაგეშილი არიან ამ წამალზე და სულ გიждდებოდი რაზე რო ბიჭო აი კაცი რატო უნდა გაიკეთოს წამალი როც 1000 სიამოვნების საშუალება წადი ამ ასეთი ბოლო-ბოლო სიამოვნების მინიჭება თუ გინდა ასეთი ლამაზი ქალები არსებობენ და იქ მიიღე ეს სიამოვნებას ლამაზ ქალთან და ზოგმა რა იცოდა იცით როგორ გასებ ნაპასუხს ეგრო ყველაფერი გამოცადაო ის ქალებიო ისაო და ყველაფერი ხელში ამოვიდა იმიტომ წავიდა ნარკოტიკიო და ამათაც ეთყობა ამ იდიოტებს მე არ ვიცი როგორ უნდა ამოგივიდეს ქალი ხელში ბოდიში და ის ერთი ადგილი იმას მის ე კაცო ჰა ესე ამოგივიდა ხელში ყველაფერი და ეხლა ქალბატონო ია მე თქვენი ძალიან კარგად მესმის მაგრამ ეხლა თლათ ისეც არ არის ჩვენი ქვეყანა დაგზეული კაცი ვერ დაინახო მაგრამ თქვენ საზოგადოებაში ტრიალებთ ისეთი რომ ეგეთი მეპირფალოსები არიან და სალამურზე დამკრელები თორე არის საქართველოს კაცი მაგრამ ისე მიდი სიტუაცია მართლა შეიძლება ეგ პრობლემაც იყოს ბატონო ფაქტია რომ უკვე პრობლემა არსებობს და აგერ გულისტკივილსაც ქალბატონია გამოთქვამს და ეს საყურადღებოა ეს ყოველივე და ძალიან კარგი იქნება თუ თავად ქალბატონი ია შეიძლება რომ ისეთი ესე ვთქვათ ისე წარმოაჩინოს ეს ყოველივე როგორც მაგალითად ამ შემთხვევაში წარმოაჩინა რომ კაცები არ არიან იმედი მაქვს რომ შემდეგ ვიდეოს ჩაწერაზე წარმოაჩენს რომ რეალურად თლათ ეგრეც არ არის და კაცები არიან ჩვენს ქვეყანაში. ხო, მაგრამ სადაც ეგ დადის ყველგან ეგეთი ხალხია. ხო და, ნუ სამწუხაროდ, ამიტომ მე ქალბატონიას ვურჩევ რომ იაროს ის ადგილები სადაც მართლა კაცები არიან, ნამდვილი მამაკაცები არიან და არა. შოუ ბიზნესში სულ ეგეთია, ბატონო ლექსო, ეგეთი ხალხი როა, ეხა არ მინა გვარსახელების და განსაკუთრებით ის მომღერლები ხას რო უსვამენ ესა რაღაცა ჟურნალისტი მოსდევს და გამთხარე უკალბარემ გენაცვალე ვიღაცასე ვიძახა ეძახა პრემიერზე გენაცვალე იმ ერთ ადგილებში და ამას იძახის ისეთი ხალხი და ვინც ორიენტაცია ბიჭო პირდაპირ მაინც ნუ ამბობთ რომ ეგეთები ხართ რა ენაცვალე რა ის არის რა უბედურე აი ეს გაიხსნას ამიტომ ჩვენ რო გვიკვირს საფრანგეთში როგორ გააკეთეს ეგეთი გახსნილება წადით ეგერ კლუბებში და დაყეთ რას ნახავთ იქა აგერ ხალი გამოდის ლაპარაკობს კაცი დაილიაო კაცებს იმან ერთი ბოდიშს და ხა არ მინდა რა ორგანიზაცია ფუჩუ არსებობს ახლა ყველაფერზე მართლა იმათ ხوار ვაქცევთ ამ გადაცემას ესე იგი ბატონ ნიკო ესე იგი ბოდიში და ხალები განიცდიან უკაცობას და იმ ხალმა რო თქვა ხო იცით ის რო ერთი გოლი რო არის იზა ერთიო როგორ შეიძლება აი მოხუცი ხალი კაცი ხალი რო გაუპატიო როცა ამ ქვეყანაში ამდენი ახალგაზრდა ხალი გასაუპატიონებელია გენიალური ნათქვამია გენიალური ვიდეო რგოლი რო რა საჭირო იყო აა იმიტომ რომ პროპაგანდა მიდის გესმის პროპაგანდა მიდის ამისი რა პროპაგანდა მიდის და თან ვერაფერს ვერ ეთყვი ვერ სიტყვას ვერ ეთყვი ფიზიკურად თავისთავად ვერ გაუსწორდები და შესაბამისად პოზიციასაც კი ვერ დაუფიქსირებ ერთი რამე გამახსენდა ეხლა პრაქტიკული საკითხიდან რა რომ ერთ-ერთი ადამიანი გულისტკივილით მოვიდა ჩემთან რომ აი ესეთ სიტუაციაო რომ პრობლემი მაქვს სამართა დამცავ ორგანოებთანო ზუგდიდიდან ვარ ჩამოსულიო და ჩემო ოჯახმა არიცისო მოკლედ მეგონაო რომ რა ქვია ქალთან ვიყავიო და აღმოჩნდაო რომ კაცთან ვიყავიო და ხო ამის გამო მეო ან მოკლედ ხვევი ამ ყოველივეს ესე ვთქვათ ფიზიკურათო დავარტყიო რა საქართველოში ხდება ეგ ამბავს საქართველოში ხდება ხო და ანუ თქვენი კლიენტი იყო სავარაუდოდ დიახ დიახ
და მოკლედ სიტუაცია იყო ისე, რომ ამასო ვერ ვიტყვიო ვერსათუ და ეს პოლიცია კიდე ამ ეგრეთ წოდებულმა ტრანსგენდერმა დარეკა პოლიციაში, რომ ის თქვა, რომ დამარტყა კიდევ და ფულის წამართვაოდა, რეალურად ფული არ წავურთმევია. ცემით ცემა, ანუ 1-2 დაარტყა, რომ ანუ კაცი ქალი ეგონა და ანუ კაცი ყოფილა და მაგის გამო პროტესტი გამოხატა ამ ფორმით რა, რომ 1-2 დაურთხავს. ხო და მოკლედ ესეთ მდგომარეობაში აღმოჩნდით, რომ ეს ჩივის არ ჩერდება ფული ამინაზღაუროს, რომელიც რეალურად არ წაუღია ამ ადამიანს, წინააღმდეგ შემთხვევაში მე ესე ვთქვა პრობლემა შევქმნიო. თელი, აი ვინ აღარ ჩაერია, ესე იგი პროცესუალური პროკურორი, ზედამხედველი პროკურორი, აი მე მგონი თავ პროკურატორი მივიდა ეს საქმე, რომ ამ კაცის ბედი როგორ უნდა გადაწყვეტილიყო რა, რომ ვერავით ვერ იღებდა პასუხისგებლობას აი ეს უთანაშოულო კაცი, რომელმაც შემთხვევით აღმოაჩინა და რეფლექსი, ან ინსტინქტი იყო ეს კაცი მისცეს პასუხისგებლობა. პასუხისგებლობაში ვიცეს მე კიდე კაი ზალადობის მუხლი. ზალადობის მუხლი და კიდე კაი განრიდება გაუკეთეს მე ამ კაცს. ა მაინც ესე იგი გა. არა, დაინდეს მაინც, იმიტომ რომ საპროცესო გაუკეთეს. იმიტომ რომ თურმე ეს ქალი თუ კაცი ეს რომელიც იყო ეგრეთ წოდებული ტრანსგენდერი, თურმე არაერთი ფაქტი ყოფილა და მაგან უშველა რომ გადარჩა ეს. წარმოიდგინეთ, ხო, იმას სასქესო ორგანო, სასქესო ორგანო ჰქონდა და მაგითომ აქტის დროს აღმოაჩინა. აღმოაჩინა, რომ სახში წაიყვანა ამა და ამ დროს აღმოაჩინა, რომ სასქესო ორგანო ჰქონდა, ამან ანუ რეფლექსურად 1-2 დაარტყა, რომ ხოხტები. ესე იგი, ამიტომ მე გირჩევთ ახლა, რომ აი რო ბოდიში ანუ ქალებში წავიდა და თურმე კაცებში მოხდა, მოხდა კაცებში. ესა რეალური ფაქტი და მაგრამ სახელმწიფომ ვერ დაიცვა. ანუ იყო, ანუ ვერ დაიცვა ესა. ესოსთან იყო და აღმოჩნდა ბესოსთან. აი ჩვენი ეს რო არის, კეთილი. არადა ცრუ დასმენისთვის წესით ხო უნდა ეს ადამიანი რომ ტყუილად იძახდა რომ თანხა მომპარაო, ხო არ დასტურდებოდა. იმას არანაირი პასუხი და თან პირველი შემთხვევა არისო, მეხუთე თუ მეოთხე შემთხვევა იყო ესეთი და არანაირი პასუხისგებლობა სახელმწიფო არ აძლევდა მოკლედ. ანუ ყველანაირად ეს ხელს უწყობდა ამ ადამიანს და ეს არის მიდგომა. ეს აწყალი კაცი კიდე დაიჩაგრა და რა ვიცი, ისე დაითორგუნა და ისეთი შეურაცხყოფილი იყო, ღირსება აყრა რა საუთქვა და შემეგობრებში როგორ თქვა, იქ როგორ თქვა, ეს რო ვიმემ გაიგოს. ან ხო ხტებით, ძალიან დიდი ფსიქოლოგიურ სტრესის ქვეშ აღმოჩნდა სახელმწიფოს როლი აქ სადაც. აბსოლუტურად ეს კაცი მიაგდო ესე სახელმწიფო კიდე кайრო განრიდება გაუკეთა ეგაც კარგია მაგრამ ზოგადად სახელმწიფოსგან გარიყული აღმოჩნდა და ეს კაცი თუ ეს ტრანსგენდერი აღმოჩნდა დაცული ესე იგი აი ქალთან რო გაივლით რჩევა მაქვს ესეთი რომ ახლა რაღაცნაირად შეამოწმეთ ეს ყველაფერი კარგად უნდა დააკვირდეთ. კარგად დააკვირდეთ, იმიტომ რომ შუა შევამოწმოთ. ნუ ახლა ახლა ყველაფერს ვეღარ ვიწყია მე თერში ახლა. შემოწმება რას ნიშნავს ახლა კარგად? სანამ ჩაცმულია, როგორ უნდა შევამოწმოთ? არა, ჩაცმული რო არ იქნება, მაგას არა, სხვათაშორის ეგ პრობლემაა საქართველოში კი არა, სააკაშვილი დაემართა ეგეთი რაღაცა ტრანსგენდერთან აღმოჩნდა, მე ის ტრანსგენდერი გამოვიდა და ილაპარაკა ჩემთან იყო, ოღონდ იმას საჭრილი ქონდა ის ისა რა, ტრანსგენდერი. ხო, ახლა მე სიმართლე რო გითხრა, არ ვიცი რა, ქვეყანაში სადაც ესე იგი ქალთან ურთიერთობაც უნდა გეშინოდეს, ახლა მე და თქვენ კოლეგები ვართ და რამდენი ოჯახურ ძალადობაზე ტყილაზე ციხეში, ესეც კარგად ვიცი, 80% ციხეების დღეს სავსე არის იმის გამო, რომ აი ახლა ქალს ნებისმიერ ქალს შეუძლია გააფუჭოს კაცი. ეხლა სექსუალური აქტის დროს, ესე იგი, ვიღაცა იძახდა იმ დღეს რჩევასაძლებს და ქალებს, რომ აი სექსუალური აქტი რო გაქო კაცთანო, ხო? თუ აი ამ შუა აქტის დროსო კაცს უთხარიო შენო რომ აღარ მინდა ამ სექსუალური აქტის გაგზელება და კაცმა გააგზელაო, ესო გაუპატიურებაა უკვე. ეგრეა, სამწუხაროდ ეგრეა. ხო, ესე იგი, წარმოგიდგენი, რა ცოლებს ეუნებიათ, რომ კაცს არ იმას. ცოლს და რა გარდაბულიც ყოფილა ბატონო, მაგის გამო რომ ცოლს უთქვამს, რომ ჩემი ნების საწინააღმდეგო სექსუალური აქტი დაამყარა მეუღლე. თქვენ გქონიათ ეგეთ პრაქტიკა? რა თქმა უნდა, არა ერთი მქონია და ანუ აი აქტის გამო ანუ ფორმულირება ცოლმა თქვა, რომ არ მინდოდა სექსი, ძალით დაიჭირა ჩემთან და ბოდიშ გასამართი. გასამ ეხაც საჩვენი ღვთისმსახურება ეხლახას იყო ეს უბრალოდ გამახსენდა და ბრალის ფორმულირება იყო. კი ვერა ოჯახი, მაგრამ შვილები არ ყავს იმ ხალს ადრამე. ნუ ეხა შვილებიც ყავთ და ამის გამო გაუშვა, ბოლო გაშორებულიყო. არა მე რა მიკვირს, იცი? თუ ბოდიში არ გინდა იმ კაცთან სექსუალური აქტი გაშორდი, რატო აჭერინებ იმ კაცს? ვერ გავიგე რა უბედურება. ბატონო ნიკოლო, არ გინდა ნუ გინდა წადი მოიხმარე სარი ითხარე ერთ ადგილას ბოლო. აი რატო აჭერინებ იმ კაცს თუ არ გინდა ხა ბოდიში და მერე კიდე ერთი რამე არის, გაიხთიან ეს ქალები კაცო და გაუპატიურებების რიცხვი მათო. ხა ბოდიში და ეს არის ბუნებრივი ინსტინქტი. ეხლა ადამიანი რო ამყოფო შიერი და საჭმელი დაუდო, ადგება და შეჭამს საჭმელს და გახთილი ქალი რო ეხლა პოზირებს და თან იმას კაც გამომწევათ ეკწევა, ეხლა მე ხო შეიძლება იმას ქნა რა. ეხლა ერთ-ერთი გადაცემა მქონდა კაცო და
არც ვიცოდი ვისი რა იყო და როგორ იყო და ქალი იჯდა გახტილი იმაში რა ქვია და თქვი რა უბედურება არის მეთქი ეს გახტილი ქალი და მერე ვიღაცას ეწყინა ამის გამო და ბიჭო ყველაფერი აღ ვეღა ბოზებს წაართვეს ფორმა ეს მიდის ბოზებს ადრე ბოს იჭდობდი იმით რომ ბოს ეცვა ძალიან გამომწვევა და ეხლა ვერ გაიგე ბოზი ვინ არის პატიოსანი ვინ არის და მე ეს საწოდავი კაცები ეხლა მე მაგალითად აი სიტყვაზე ხო უკვე ბევრი ჩვენი კოლეგისგან გამიგონია ბატონო ლექსორო კლიენტს აი თასაჯარო სიფსეში ვინც არის აი პოლიტიკურად აქტიური კლიენტს მარტო ვეღარ ხვდებიან აი ხალხს იმიტომ რომ შეიძლება შემოიხიო წულაიას ფაქტი ავიღოთ რა წულაიას ხო გაუჩალიჩეს რასაც ქვია რა შეიძლება წულაია არ მოგწოდეს მესო წულაი მაგრამ ის ვიღაცა ხო შეუგზავნეს რა და ამიტომ არის უკვე ესე იგი აი ლიფში ქალთან ერთად არ უნდა შეხვიდე მარტო კლიენტი თუ მოდის არ უნდა იმას ქნა რა ქვია მარტო შეხვდე იმიტომ რომ შეიძლება ეთქვას შემოიხიოს ტანზე რაღაცა შეიძლება პატარა 1-2 სექსუალურად შემოვიწვა მორჩენილი ამბავია დამთავრდა შენი კარიერა დამთავრებულია ტრამპს უჩივიან სექსუალურად შემოვიწვა 20 წლის მერე 20 წლის წინ იმაშო გასახდელშიო და მაღაზიის იქე ტრამპ ტაუერია და გასახდელის იმაში შემოვიწვა და მერე კიდე ამ შეკეხა კაცი რომელიც იმის შიში იქნება ვაიმე ამ ხალხმა რამე არ გამიჩალიჩოს რომ ვერც იმაგს განახორციელებს ესიერად მერე ხო ესე იგი რანაირი შეიძლება ეხლა კამერი თუ არ უნდა შეხვიდე ბოლოს და ბოლოს სექსუალური აქტის დროს რომ დაამტკიცო რომ შენ ძალა არ გიხმარი ახლა ხალხო აი იქამდე მივედით რომ აი მართლა სამარცხინოა ქალთან ურთიერთობა უნდა კონდეს ვიდეო კამერის საშუალებით რომ დაამტკიცო რომ შენ ძალა არ გიხმარია იმიტომ რომ იტყვის რომ ძალა იხმარავ აი ახლა სექსუალური მე არ მინდოდა სა სტანდარტი როგორია აი დნმს აიღებენ ფსიქოლოგს მოიყვანენ ფსიქოლოგი იტყვის რომ ძალიან ტანჯვას განიცდის ფსიქოლოგიურად ციო სტანდარტი შექმნეს რა ვიღაცის კომედიურია მაგრამ ადამიანები ყველაზე დაცვის საშუალება კამერით გადაიღო ადამიანები დღეს ამის გამო სასჯელს იხდიან თარა ცუდი იმუხლია იცით იქაც კი პრობლემებია და თავს ვერ იმართებს. მე მქონდა ბატონო ლექსო ერთი საქმე მე პირადა ჩემი პირადი იმიდან გეტყვით მე როგორც ადვოკატი ვიცავდი ადამიანს რომელსაც საკუთარი ცოლი ბრავს დებდა რაში რომ ესე სექსუალური შეღწევა რა ანუ ესე იგი მეო გამიშვაო ამ ჩემმა იმანო რა ქვია ქმარმა უცხოელებთან სასექსაოთო მე რომ ამასო მე ვიღებდი და ვაყურებდი ონლაინში უყურებდა სექსი როგორ მქონდა არა ხო და ქმას ვაყურებინებდი ხო და ესე იგი არანერ მტკიცებულება საქმეში არის თუ ამისი მიიყო რაღაცა რაღაცა გაყალბებული მიმოწერა იქ მიმოწერაშიც არ ჩანდა რომ ეს მართლა ამას აკეთებდა ეს ქმარი ამას უშვებდა არადე პროკურორს ვეუნები გესმის ამ პროკურორს ეხლა ერთ-ერთი პროკურორია ცნობილი მე ვთქვი აი მტკიცებულება არ გიდებთ რატო ასამართლებთ ამ კაცს მაგმუხლი შესვლა ჯობია კვლელობის მუხლი შეგვიდე რომ კაცი ეხლა იქ რო ზიხარ ციდაში და რო შემოგიტავენ ბრალდებას და იქ წერია რომ შენ ცოლი გაუშვი სასექსაო და უყურებდი ამა ჯობია კვლელობის შეხვიდე იმიტომ რომ ის თანასაკლელები რო წაიკითხავენ უჩააბაშიზის ხო ხვდებით რა იქნება ხო და მეუნება ეს პროკურორი კაცო თუ უდანაშაულო დაამტკიცონო შედალოცულო შენ რო გაგასამართლოთ ყვილუბრალოდ რომ ბოდიში და ლესბოსელურ საქმიანობას ეწეოდი შეკუცაკუთარი შვილების თანდასწრებით მოგეწონება და ესე იგი გავამართლეს ხათაშორის ეს ადამიანი გამამართლებელი განაჩენი და გადაგირჩედი ხო გადავარჩინე მაგრამ ის რამაც ჯოჯოხეთს გაივლი და ყოწარ მოგიდგენიათ ეხლა რა ხო და აი ესეთი ტენდენცია ამ ქვეყანაში და იმიტომა ქალბატონო ია ხმა მოიღეთ ამაზე ამ კაცებს რო ციხეში უშვებენ იმიტომ არის რომ მე ბოდიში განიცდით უკაცობას თქვენ და იმიტომაც არის ეს ქალი ასე ცოტა აგრესიული არის ყალაძე საგინებს დედას ხან იმას იმიტომ რომ სექსუალური დაუკმაყოფილებლობა იწვევს აგრესიას გესმით ანუ ადამიანი რომელიც სექსუალურად დაუკმაყოფილებელია ლებელია ფროიც აქვს რა თქმა მინდა მე კი არ მეთქვია ხო და აი ეს არის ეს საზოგადოება გვაქვს ჩვენ რა კი ბატონო აი ხა ეს ეხლა შეიძლება ცოტა ჩვენ გადაუხვიეთ მაგრამ პრინციპში არც გადაგვიხვევია იმიტომ რომ ოლიმპიადის თემა პირდაპირ კავშირში ამასთან რა ნამდვილად ეგრეა არა კატასტროფა არის კატასტროფა არის ხან ეხლა ბატონო ნიკოლოს თქვენ აჩვენეთ როგორ საწოლებზე წვანან ოლიმპიელები და ისიც ვიცით რომ მაიზამაც კარგი ყובה არა აქვს ამ гранდიოზული ბოდიში და პიდარას შოუს დადგმას პარიზში თანხის ეკონომია გაეკეთებინათ და კარგი ყובה ქონოდათ ამ ოლიმპიელებს და კარგი სადილი კარგი საწოლი ქონოდათ და კარგი ოთახები აი ეს გაეკეთებინათ მახსოვს მე მიუნხენის ოლიმპიადაში ოლიმპიადაზე ტერაქტი რომ მოაწყეს ისრაელის გუნდს რომ ტერაქტი მოუწყეს აჩვენეს ნომრები და საუკეთესო ნომრებში ცხოვრობდნენ
მიუხენის ოლიმპიადის დროს ოლიმპიელები და ეხლა ეს პარიზში რა ვნახე? ჯერ ეს საშინელი სანახაობა, საშინელი შოუ, პიდარას შოუ და გაბაიბურება რელიგიური გზნობების და მერე რა საწოლებში წვანან და კონდიცირება არ არის, ვენტილატორი უყენიათ. ამ გაგანიან ზაფხულში. არა, ერთი რამე არის რა, ჩვენ მივეკანებით მართლა ბატონო ლექსო, აი ყურა კატასტროფისკენ მივეკანებით რა და ბატონო სოსო, იმიტომ რომ მე არ ვიცი ხა საზოგადოება არის აი დეგრადირებული. საფრანგეთში ნუ გვიკვირს ხალხო, ნუ გვიკვირს, იმიტომ რომ საფრანგეთში იმ პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში ბოდიშთა რეები ხდებოდა, ხო დავინახეთა რა. ანუ კონცერტებს ატარებდნენ ზლატან იბრაგიმოვიჩმა, ცნობილმა, ესე იგი შვედმა ფეხბურთელმა, იყიდა ესე იგი ეკლესია და ბარი გააკეთა შიგ ბარ რესტორანი. დღეს ეკლესიები იხურება ევროპაში და იქ ბარები, რესტორნები და კლუბები არის. აი ეს რეალობა გვაქვს ჩვენ. და იმიტომაც გააკეთა იმ სამხატრო ხელმძღვანელმა ესეთი წარმოდგენა ოლიმპიადის და ჩვენს თუ არ შევცვალეთ, ჩვენთანაც ხო ხედავთ რა ახალგაზრდობა მოდის. მე რუსთავეზე რო გავივლი, რა ვიცი, დღეს საზოგადოება მოდის, მერე რა მოხდა? აი ეს საზოგადოება მოდის ახალგაზრდების, რომ აი მერე რა? და მერე რა მოხდა საზოგადოება? რომელიც ეს თაობა, ამ თაობისთვის ყველაფერი არის მერე რა. აი მაგალითად შიშველი გაივლი, მერე რა მოხდა? კაციკასთან გაივლის, მერე რა მოხდა? აი ეს თაობა ძალიან ცუდია, რომ ამ ყველაფერს აი ესე მსგავსად უდგება, რომ მერე რა საზოგადოება, ესე ვთქვათ, რაღაც საზოგადოება დავარქვით რა, მე და ჩემა სამეგობრო, რომ აი მერე რა საზოგადოება, რომელიც ახალ თაობას ახასიათებს, ეს ყოველივე, აი რომლებიც ახლა ხანს აი 2000 წლიან საზოგადოებას ახალგაზრდებს და მე გულისტკივილი სწორედ ესა მაქვს, რომ ეს მერე რა მოხდა კი არა, ახალგაზრდებოდა, რა ვიცი, ვინც ხართ და ვინც ამ ყოველივეს ხელში უწყობთ, ხო? რომ კრიტიკული აზროვნება ისწავლეთ, კრიტიკული აზროვნება, რომელიც სამწუხაროდ აღარა გაქვთ. მარტო 24 საათი რომ სკროლაობთ და მერე რა მოხდა ყველაფერზე პირზე გაკერიათ, ვერ თქვენ ვერც ეს გამოადგებით, ვერც მშობელს გამოადგებით, ვერც სამშობლოს გამოადგებით და ვერავის ვერ გამოადგებით. თუ ეს თქვენი მიდგომა იქნება, მერე რა მოხდა და რაღაც პრინციპები არ გექნება და თქვენი ღირებულებები არ გექნება და ამის დაცვას არ შეეცდებით. ამიტომ სამწუხაროა ეს ყოველივე, რომ დღესდღეობით ჩვენ აი ამას ძალიან ყოველდღიურ რეჟიმში ვხედავთ, ეგრეთ წოდებულ მერე რა საზოგადოებას და მერე რა მოხდა საზოგადოებას. არა, მერე რა არის ცი ბატონო? ამისთვის აუცილებელი არის, რომ ჩვენ, აი ჩვენ აი ამ მამების თაობა, ნუ უფრო ბატონ სოსოზე მაქვს საუბარი უფრო შედარებით, რომ აი ესეთ საკითხებზე უფრო მომთხოვნები იყვნენ და ჩვენც, ჩვენი შვილები რო გაიზრდებიან, უკვე უფრო მომთხოვნები ვიყო და არ მიცეთ იმის საშუალება, რომ მერე რა მოხდა? ყველაფერზე ქონდათ ეს დამოკიდებული. არა, რა არის ცი, მარტო მშობლების, მშობლებს ნაკლებად არის დამნაშავეები, რატო იცით? ეხლა მშობელმა და მშობლებმა გაზარდეს ბავშვი, მაგრამ მერე უკვე ბავშვი მიდის უნივერსიტეტში, მიდის უყურებს ტელევიზორს. ანუ საზოგადოება ისეთია, რომ შე მშობელი უკვე აღარაფერს აღარ იზამ. მშობელს აქვს ზეგავლენა შვილზე, მაგალითად 15-14 წლამდე. მერე უკვე ადამიანი ფორმირდება თვითონ ის, რასაც ისრუტავს. უნივერსიტეტში, ტელევიზორში უკვე ისეთი აზროვნება აქვს და უნივერსიტეტში შეუშვეს ეს პიდარასტები და ლესბოსელები რა. ეხა ილიას უნივერსიტეტში არის ერთი ჯაფარიძია, მე მგონი, ხო, თუ არ ვცდები, ქავთარაძე, უფრო სწორედ, ხო, ქავთარაძე ერთი, 1000-ჯერ გავუშვით, ეხა ის ქალი გავათხოვეთ ბოლო-ბოლო, იმდენჯერ გავუშვით მაგის კლიპი. ქალი არის ლექტორი, ეს ქავთარაძე და ესე იგი თავის სოციალურ ქსელში აქვს ესე იგი გახთილი სურათები, ეს ვითქვე? ტიტველი. და ეხა იმისი აუდიტორიაში რა თქმა უნდა იმას ეყოლება ეხლა ის სტუდენტები, იმიტომ რომ ეხა თუ გაიხდი მოვლა ხალხი, რა თქმა უნდა, ეხა ხო და აი ესეთი ხალხი ყავს ჩვენ ისა ლექტორებმა, ჩახტილები, გახტილები, ან ბოზები, ან პიდარასტები და რა უნდა გაიბერე გიკვირთ თქვენ, რომ მერე რა თაობა მოდის? აი იმიტომ მოდის მერე რა თაობა, გესმით? და TikTok-ზე რო შეხვალ, TikTok-ზე რო შეხვალ, გული გაგისკდება. ამდენი გახტილი ქართველი ქალი მე ცხოვრებაში არ მინახია. კაი, გასაგები ხარ, ჩვენ ჩადრიცი არ უს არავის არ უგზავნოთ, მაგრამ რა უბედურება, რა გაგამწარათ ასე რა? იმის გამო რომ ესე იგი ლაიქები მიიღოთ და გამომწერები მიიღოთ, ბოლო-ბოლო პირდაპირ ეთერში ხო არ უნდა ისექსაოთა რა? გაგიჟდები, აი შედით, აი ეხლა მეც ეხლა TikTok-ზე, TikTok-ს იმიტომ კი არ ვიყონებ, რომ რაღაცა იმ გაყილ ხალხს უყურო, ინფორმაციებს ვეძებ, მაგრამ ეს მიواردება, გესმით? გინ არ გინა რომ სკროლავ, გიواردება ეს ვიდეოები.
საშინელებატრიალებს ბატონო სოსო რა ბატონო ნიკოლოს აი ხუბუას რო დაგენიშნავენ უნივერსიტეტის რექტორად იმ თხის მწყემს ხუბუას რომელმაც უნივერსიტეტის პროფესორა ჩაკეტა და მათთან ერთად მეც ვიყავი ნუ აბა იმაზე რა უნდა ვილაპარაკოთ აბა მაგ თემაზე რა იმ ხუბუამ ტუალეტი გადაუკეთა ხცოვან პროფესორებს და წყალი გადაუკეტა და წყალს გვაწვდნენ იქიდან კალათით გვაწვდნენ ქვევიდან და ის ახლა ისევ რექტორია მაგაზე მე ვთქვი ჩემი სათქმელი და მე გული მწყდება რომ თქვენს გარდა ჩემს გარდა კიდევ რამდენიმე ადამიანის გარდა არავინ პროტესტი არ გამოთქვა რა ამ ყველაფრის გამო და აი მე ზოგჯერ ფიქრობ მართლა ღირსები იყო ის პროფესორები მეთქი ვინც ესე გაუკეთა იმიტომ რომ თუ გაგრიცხეს თუ ჩაგრეცხეს ეხლა მაინც ხმა უნდა არ ამოიღო მითხარი ეხლა კი ამ რატო არ უნდა ამოიღო ხმა აი ეს პროფესორი ვინც გააგდო ხუბუა აი ეს ვერ გავიგე პედაგოგი რომელიც გა ეხლა რომ შეხმას არ ამოიღებ არადა ჩვენ მაშინ გარეთ ვიდა კითხომე სტუდენტები და ვაპროტესტებდით ერთ-ერთს ველაპარაკი გესმით ერთ-ერთ ხა ისინი ჩუმად არიან ეხა ერთ-ერთ პროფესორს ველაპარაკი ქვატონო ლექსო და მითხრა მეც გამაგდო და ერთი სტატუსი არ დაუწერია პროფესორები ჩვენ ყავს ადამიანები დღეში დებენ 100 იმას პოს ბიჭო 100 პოსტიდან ერთი პოსტი დაწერე იმაზე რომ აი რატო დანიშნეს ეს ხუბუა რა ზოგიერთი ბრძენის სახით რო დაждდება კიდე და პროფესორობს და აი და რაღაცა თავი აქვს თავი აღმატებული ადამიანი როგორია ჩვენ ახლა იმ დონეზე ვერ მივალთ და რაღაცა მაღალ სიბტყეებზე რო ლაპარაკობს და შედაროცულო ერთხელ ამნაირ უკანონობა ეგ იგივეა ჩემთვის ხუბუას დანიშნა რექტორად ეგ იგივე ბაჩო ახალაია დანიშნა თავდაცვის მინისტრად რა იგივეა ჩვენთვის გაკუთვილ დრო ამოიწურა ჟურნალ ტელემაყურებლებო საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა დღეს და ბევრ რაღაც ისეთ თემებს შევეხეთ რომელიც ყველას გვაღელვებს ჩვენ რა თქმა უნდა ბატონი ლექსო კობაიძე ადვოკატი უფლებადამცველი იყო ჩვენი გადაცემის თუმარ ძალიან მადლობთ ბატონო ლექსო და ჩვენ აუცილებლად ჩემ გუშინ მოგიწევთ იმიტომ რომ თქვენ ძალიან საინტერესო რესპონდენტი ბრძანდებით ბატონი სოსო იყო ჩვენთან შატბერაშვილი ბატონი სოსოც ასევე წარდგენა არ ჭირდება ყოველთვის თავისი და მე გული მწყდება ბატონი სოსო შატბერაშვილი ცნაირი ადამიანები ნამდვილად უნდა იყვნენ პარლამენტში და დღეს მიდის ეს საარჩევნო ციებცხელება და ბატონი სოსო როლი უნდა იყოს აუცილებლად მოვალ პარლამენტში და გული მწდება იმაზე რომ ბატონი სოსო რაღაცნაირად დაჩაგრულია იმ კუთხით რომ არც სამთავრობო მედია წყალობს ისინი ყო არ წყალობენ და რა ვიცი ყველა იდიოტი და ნაზირალა რო შეყავთ ამ პარლამენტში და რო იმაშვებით რა დაგიშავოთ ამ პატიოსანმა ხალხმა ხდები რა არ ვიცი რა ამაზე მე ვილაპარაკოთ პრინციპში და მოიწურა ჩვენი გადაცემის დრო დაგემშვიდობები ზურბოს ტელემაყურებლებო ხვალ შევხვდებით ერთმანეთს 19 საათზე კარგად ზანდებოდით